სამადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ნათია, ჩვენ მოკლედ შესავალში ვთქვით, რომ ვისაუბრეთ აი ამ კანონ პროექტის შესახებ, რომელიც რიგ ცვლილებებს ითვალისწინებს, თუმცა სანამ უფრო დეტალებში წავიდოდეთ, როგორც იურიდიულ ნაწილში, ასევე ვთქვათ კონტექსტის ნაწილში, მნიშვნელოვანია ზოგადი შეფასება გავაკეთოთ, ბუნებრივია სანამ ჩვენ გავიგებდით უკვე პრესამსახურიდან აი ამ პასუხს. საინტერესოა, რა საფრთხეები დაინახეთ თქვენ თქვენმა ორგანიზაციამ და ზოგადად არაერთ მიმართულებით მედია, ვინც მედიის მიმართულებით მუშაობს, აღნიშნული ცვლილებები ძალიან ნეგატიურად შეაფასა. თქვენი პოზიცია როგორია? ივანე, მართალია, ჩვენ მოგვიანებით მოგვეწოდა პრესამსახურის მოსაზრებები, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს სამართლებრივ ნაწილში არ ცვლის მოცემულობას, რომელიც გვაქვს, და ეს მოცემულობა ვფიქრობ, რომ არის სწორედ რისკები მაუწყებლობისთვის, რისკები ელექტრონული კომუნიკაციის სფეროში მომუშავე სუბიექტებისთვის, და რა თქმა უნდა, მთავარი რისკი არის გამოხატვის თავისუფლებით დაინტერესებული ნებისმიერი მოქალაქის და ადამიანის ინფორმირება. გულისხმობთ იმას, რომ ცვლილებები, რომელიც შემოგვთავაზეს, ამ შემთხვევაში შეეხება ორ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს. ერთი ეს არის ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონი და მეორე არის მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონი. სამწუხაროდ, აღნიშნულ პროექტს, რომელიც მთავრობამ წარადგინა და ეთანხმება კომუნიკაციების კომისია, არ აქვს არც ერთი საერთაშორისო და შიდა ექსპერტის დასკვნა და მასში მონაწილეობას არ იღებდნენ სამწუხაროდ ის სუბიექტები, რომელსაც უშუალოდ შეეხება. გულისხმობ ერთი მხრივ სპეციალური მართველის დანიშნის იდეას. ეს იდეა უკავშირდება, ერთგვარად უკავშირდება საქმიანობაში ჩარევას, ჩართვას. ჩვენ რა თქმა უნდა ვაღიარებთ იმას, რომ სახელმწიფოს აქვს და უნდა ჰქონდეს კიდეც ბერკეტები კონკრეტულ საქმიანობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ეს არის კრიტიკული ინფრასტრუქტურის ნაწილი, მიიღოს გადაწყვეტილებები. თუმცა ის ბერკეტები, რომელსაც დღეს გვთავაზობენ კანონ პროექტით, აძლევს მარეგულირებელ კომისიას ძალიან დიდ უფლებამოსილებას, შევიდეს, მართოს, გადაწყვეტილებები მიიღოს, თუნდაც არხების გავრცელების, შრომითი კონტრაქტების და სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ ფიქრობთ, რომ ერთი მხრივ ელექტრონული კომუნიკაციის სფეროში არსებული ჩანაწერი საფრთხეს უქმნის სწორედ მედიას, მაუწყებლებს, რადგანაც მაუწყებლების უმრავლესობა, რომლებმაც ციფრული მაუწყებლობაზე გადასვლის პროცესში ააგეს საკუთარი მუქსი, ისინი არიან არამხოლოდ მაუწყებლები, არამედ არიან ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის რეგულაციის ქვეშ. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომლის შემოთავაზებაც უკვე გააკეთდა, შეეხება მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონს, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს კომუნიკაციების კომისია, გასაჩივრების შემთხვევაში არ შეჩერდება და ის იქნება მოქმედი სამართლებრივი აქტი, რაც კიდევ დამატებით საფრთხეს უქმნის ამ შემთხვევაში მედია გარემოს. ნათია, კანონ პროექტის განმარტებით ბარათში წერია, რომ აღსრულების ეფექტიანი მექანიზმის შემოსატანად იგეგმება ამ ცვლილების განხორციელება. საინტერესოა, რატომ დადგა ეს საკითხი კონკრეტულად ახლა დღის წესრიგში, რაც შეიძლება ყოველივე დაუკავშიროთ? ჩვენ ყოველთვის სიფრთხილით ვეკიდებით ხოლმე ნებისმიერ პროცესს, რომელიც ხდება და ცვლის მედია გარემოს ერთი მხრივ, თუმცა განსაკუთრებულია სიფრთხილე, როდესაც ახლოვდება არჩევნები და წინა საარჩევნო და საარჩევნო პერიოდები. სამწუხაროდ ჩვენ ხშირად გვახსოვს, რომ მთავრობები იღებენ, ხელისუფლება ხშირად იღებს ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას მედიის შეზღუდვასთან დაკავშირებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ძალიან ცუდი გამოცდილების ფონზე ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი საჭიროება დავფიქრდეთ შიდა და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ცვლილება და თუ კი უნდა ვისაუბროთ კანონის ცვლილებაზე, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს არჩევნების პერიოდის ამოწურვისთანავე, რადგან წინა საარჩევნო პერიოდში არ შეიძლება მედიის რეგულაციის მსგავსი თავს მოხვევა. ამიტომაც პირველი, ესე ვთქვათ, თხოვნა, რომელიც კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის წევრმა ორგანიზაციებმა გააკეთეს, ეს იყო სწორედ საქართველოს პარლამენტის მიმართ თხოვნა, რომ მან შეაჩეროს ეს პროცესი, არ მიიღოს წინა საარჩევნო და საარჩევნო პროცესების გათვალისწინებით კონკრეტული გადაწყვეტილებები, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში უკვე მიმართვის ობიექტები არიან თავად კომუნიკაციების კომისია, რომელსაც სამოქალაქო სექტორი და ექსპერტთა ჯგუფი სთხოვს, რომ ჩაქრთოს ჩვენ პროცესში, მივიღებთ აუცილებლად მონაწილეობას. შემდეგი ნაწილი არის საქართველოს მთავრობა. იცით, რომ საქართველოს მთავრობა გახლავთ ინიციატორი ამ საკითხის. ჩვენ ფიქრობთ, რომ პრემიერ-მინისტრის დონეზე უნდა გადაწყდეს ხელახლა საკითხი,
გადაიხედოს და მათ უნდა შეიტყონ იმ რისკების შესახებ, რომელსაც ხედავთ. მეორე მხრივ, ჩვენ ფიქრობთ, რომ მთავრობა, რომელიც ძალიან ხშირად საუბრობს ბიზნესზე, ბიზნესის განვითარებაზე, მას აუცილებლად უნდა ესმოდეს, რომ მედიაც არის ბიზნესი, მიუხედავად იმისა, რომ ცუდი და ესე ვთქვათ, მწირი სარეკლამო ბაზარი გვაქვს, მედია არის ბიზნესი, ამიტომ თხოვთ, რომ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ჩაერთოს პროცესებში და რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობა, ჩვენ უკვე თარგმნით განცხადება და როგორც ვიცი, უკვე ეს განცხადება ადრესატებამდე გულისხმობ ელჩებს, ადრესატებამდე მივიდა. ეხნათი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ შესახებ, რომ თქვენც დასაწყისში ასევე თქვით, რომ აქ შეიძლება ცენზურის საკითხიც დადგეს, შეიძლება ვისაუბროთ იმაზეც, რომ ესეთ პირდაპირი ჩარევები მოხდეს და ასევე მედიას როგორ შეიძლება ითქვას ბიზნეს, რაღაც კუთხე ბიზნეს ორგანიზაციას, ასევე პრობლემების შექმნას მის საქმიანობაში. ყველაზე მთავარიც არის, ეს არის იურიდიული საკითხი, კანონი. ჩვენ ქვეყანაში არაერთი ფაქტი გვაქვს, როდესაც ხდება კანონის ინტერპრეტაცია იმ კუთხით, ან თუნდაც გადათარგმნა მაყურებლისთვის გასაგებად როგორც ისე, როგორც შეიძლება კონკრეტულ ხელისუფალს აწყობდეს და ეს საკუთარი ინტერესების გამო გამოიყენოს და ამით დაზარალდეს მედია გარემო. აი ასეთ ტიპის საფრთხეებს თქვენ პირადად თუ ხედავთ და სად ჩანს ეს საფრთხეები ყველაზე მეტად? დიახ, მე საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მუშაობის პერიოდის განმავლობაში, თითქმის 3 წლის განმავლობაში ვაკვირდებოდი მარეგულირებელი კომისიის საქმიანობას. მოგვიანებით პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიაც კი შეიქმნა, ვიყავი ამ კომისიის მიწვეული ექსპერტი, სადაც ჩვენ ზედაპირზე ამოვიტანეთ ის ცდომილებები და დანაშაულის ნიშნები, რომელიც იყო კომისიის აპარატის და კომისიის მუშაობასთან დაკავშირებული. სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელმაც მოგვიანებით განმარტებები გააკეთა, ძირითადად ისაუბრა პოლიტიკურ ზეწოლაზე და არასწორი გადაწყვეტილების მიღება ახსნა ხშირ შემთხვევაში აი ამ პოლიტიკური კონტექსტის. ჩვენ ძალიან სამწუხაროდ მიგვაჩნია ის ფაქტი, რომ თუკი პერიოდების შემდეგ ჩვენ აი თუნდაც ამ ცვლილებასთან დაკავშირებით მივიღებთ იგივე მოცემულობას, სამწუხაროდ არ შეიცვლება მედიის მდგომარეობა. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ ეჭვები ნამდვილად არსებობს. სამწუხაროდ მარეგულირებელმა კომისიამ ამ დრომდე ვერ დაამტკიცა, რომ ის არის ზუსტად შემსრულებელი კანონით მინიჭებული უფლებამოსილების. ის დღეს უნდა განიხილავდეს COVID-ის კონტექსტში ნებისმიერ გადაწყვეტილებას. ჩვენ უნდა ვზრუნავდეთ მედია გარემოზე, მედია ორგანიზაციებზე, რომელსაც მნიშვნელოვანი ზიანი და დამატებითი ხარჯების გაღება მოუწია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ პროცესის ნაცვლად ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მედია მენეჯერების და ზოგადად მედია გარემოს ცვლილებების და მომზადების პროცესზე, რადგანაც ჩვენ არ ვიცით, რა ტალღები აქვს თქვათ COVID-ს, არ ვიცით თქვათ რა გამოწვევების წინაშე დავდგებით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ უფრო სხვა კონტექსტში უნდა დაუბრუნდეთ კანონებზე მსჯელობას. ცვლილებები არ ეხება მედიებს და ტელევიზიებს. ამ შინაარსის განცხადება გააკეთა დღეს კომუნიკაციების ეროვნულმა სააგენტომ, თუმცა მაინც არის მთელი რიგი შიშები და საფრთხეები, რის შესახებაც თქვენ საუბრობთ, მედია ექსპერტები საუბრობენ, იურისტები. თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ თქვენი ორგანიზაციის სახელით მიმართეთ როგორც სახელმწიფო უწყებებს, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებს. ამ პროცესების მიხედვით და იმ პერიოდის გათვალისწინებით, რაც ხდება ბოლო პერიოდში საქართველოში მედია გარემოსთან დაკავშირებით, რა მოლოდინები გაქვთ, როგორ შეიძლება განვითარდეს ყოველივე? დიახ, კოალიციის განცხადებაში ასევე არის მითითება იმის თაობაზე, რომ კოალიციის წევრი ორგანიზაციები, რომლის თქვათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი ნაწილი არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, გამოხატავენ მზაობას დაიცვან ნებისმიერი ორგანიზაციის ინტერესები, თუ კი მათ მიაჩნიათ, რომ მათი უფლებები ილახება. მარეგულირებელი კომისია იქნება თუ სხვა საკითხები, რომელიც შეეხება მედიას, და კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო ეს მზაობა. თუმცა თავად მედია გარემოს ცვლილებას ჩვენ სამწუხაროდ მასკერის და მასტოფერის შემთხვევაში, რომელიც ნიშნავდა სწორედ სხვადასხვა არხებზე ხელმისაწვდომობას, ჩვენ სწორედ წინას არჩევნოთ მივიღეთ დაშვება, ცვლილება საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანები, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია გამოხატვის თავისუფლება, ისინი გააგრძელებენ, და მე მიხარია, რომ ვარ მათ რიგებში, ისინი გააგრძელებენ აუცილებლად ზრუნვას მედია გარემოზე. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების ექსპერტების და შიდა ექსპერტების ჩართულობით ძალიან მარტივია მივიდეთ საუკეთესო შედეგამდე. დღეისათვის ეს საუკეთესო შედეგი იქნება ეს ერთგვარად სტატუს-კოს შენარჩუნება საკანონმდებლო სივრცეში, ხოლო არჩევნების ამოწურვისთანავე ჩვენ შეგვიძლია დაუბრუნდეთ ნებისმიერ საკითხს. მეტი მაქვს, ესეც მოხდება. დიახ, აი ნათია, სწორედ აი ამ საკითხს კი მივდიოდით ჩვენ საუბრით. თქვენ ასევე თქვით, რომ ნებისმიერ საკანონმდებლო პროცესი, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს, უნდა სარგებლობდეს მაღალი საჯარო ლეგიტიმაციით, გულის
გულისხმობ იმას, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ადამიანები, მოქალაქეები, ასევე როდესაც მედიაზე ვსაუბრობთ, მედია ექსპერტები ამ დარგში მომუშავები უნდა იყვნენ საქმის ყურში, რა გადაწყვეტილებას იღებენ. თქვენ თქვით, რომ აი ამ პროცესებში აბსოლუტურად არავინ ყოფილა ჩართული და მხოლოდ საქართველოს მთავრობის მხრიდან ინიცირებული საკითხი იყო. აი ამის შესახებ გვინდა უფრო მეტად დეტალზე, ესე ვთქვათ, ხაზის გასმა, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროცესებს ქონდეს ძალიან ფართო მონაწილეობა და ფართო დისკუსიები იმართებოდეს და ჩვენ ამ პროცესს ვააკვირდები და ფაქტობრივად გვაქვს გარემოება, რომ შეიძლება ყველანაირად ცდილობენ, რომ სექტემბრამდე მოესწროს ეს ამ კანონისში ამსხვილების ესე ვთქვათ, განხორციელება. რა კონტექსტს ხედავთ თქვენ ამ ყველაფერში? რატომ მიუხედავად იმისა, თქვენ კოვიდის ახსენეთ, ესეთი ვითარება ქვეყანაში, რატომ ცდილობენ, რომ სწორედ ესე გაიტანონ და მოკლედ წინა საარჩევნოთ, აი ეს ვითარება შექმნა საკანონმდებლო კუთხით? ძალიან მნიშვნელოვანია ის მოსაზრებები, რომელიც თქვენ გამოთქვით და ეს ეხება სწორედ საარჩევნო პროცესს. ხშირ შემთხვევაში მთავრობები სხვადასხვა დროს სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან შეცდომებს უშვებენ მედიასთან ურთიერთობის ნაწილში და ეს შეცდომები ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალი პროცენტით ემთხვევა ხოლმე წინა საარჩევნო პროცესებს. სამწუხაროდ მედიის შეჩერების მსგავსი მცდელობა და უხეში ჩარევა, ასე ვთქვათ, ბევრად უფრო ცუდ უკავშირს აძლევს, ვთქვათ, საზოგადოებას, პოლიტიკურ ცხოვრებას. ამიტომ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში პოლიტიკური ნება, პირიქით პოლიტიკური ნება უნდა იყოს ხელი შეუწყოთ გამოხატვის თავისუფლებას, მოქალაქეებს და ამომრჩევლებს მიიღეთ შესაძლებლობა ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს და რა თქმა უნდა არ დავტოვოთ კითხვის ნიშნები საერთაშორისო მასშტაბით, იმიტომ რომ დღესაც თქვათ მივიღეთ კიდევ ერთი შენიშვნა, არ იქნება დემოკრატია, არ იქნება მხარდაჭერა, ხო? ეს არის ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ხაზგასმით, ასე ვთქვათ, გაკეთებული პოლიტიკა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და ამ შემთხვევაში ნებისმიერი ჩართული პირის და გულისხმობ დასკვნები კანონპროექტზე, თუმდაც კანონპროექტის მომზადების პროცესში ჩართულობა სამოქალაქო საზოგადოების ნიშნავს იმას, რომ ბევრად უფრო მაღალი ლეგიტიმაცია გვექნება დემოკრატიულ პროცესში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არ არის ბრძოლა ვინმეს წინააღმდეგ, ეს არის სურვილი ჩვენს ქვეყანაში იყოს დემოკრატია და გამოხატვის თავისუფლება. ამიტომ მოვისმინოთ ერთმანეთის განსხვავებული პოზიციები. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მედია ორგანიზაციებმა განსაკუთრებით უნდა მიიღონ საუკეთესო საკანონმდებლო სივრცე მუშაობისთვის. ნათი, ერთგვარად დავიწყეთ ამ თემის შესახებ საუბარი, თუმცა ბოლოს მაინც შეჯამების სახით რომ მიმოვიხილოთ, როგორ ხვდება ქართული მედია გარემო საპარლამენტო არჩევნებს გასული თვეების თუ გასული წლების განმავლობაში, რა პროცესების მომსწრევი ყავით და თქვენ აღნიშნეთ ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმირებული მოქალაქე წინა საარჩევნოდ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალედ გაშუქდეს არჩევნები? დიახ, მედია გარემო სამწუხაროდ არ ვერ ხვდება მომზადებული წინა საარჩევნო პროცესს, ძალიან მნიშვნელოვან პროცესს. ფიქრობ, რომ ძალიან დიდი რყევები, რომელიც მოხდა საზოგადოებრივ მაუწყებლებში, მოხდა კერძო მაუწყებლებში, ეს იყო, ვთქვათ, გადაწყობა, ახალი ორგანიზაციების წარმოქმნის საჭიროება, მუდმივი დევნა ჟურნალისტების და ის დისკრიმინაციის ფაქტები და გუშინაც ჩვენ გავავრცელეთ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება კოალიციის სახელით, სადაც საუბრობდით გაზეთი ბათუმელების და ნეტგაზეთის დისკრედიტაციის მცდელობებზე. ძალიან საეჭვოდ დაემთხვა კომუნიკაციების კომისიის მნიშვნელოვანი პლატფორმისა და ადგილობრივი პოლიტიკოსის მესიჯები, როდესაც მიუკერძოებელ და დამოუკიდებელ მედია საშუალებას უწოდებენ ფეიკ ნიუსის შემქმნელს. რა თქმა უნდა, ყველანი ვსარგებლობთ გამოხატვის თავისუფლებით, თუმცა ეს გაერთიანება ერთი და იგივე თავდასხმის შინაარსი, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ არა მხოლოდ მედია მენეჯერებზე, არა მხოლოდ მედია ორგანიზაციებზე, არამედ ინდივიდუალურ ჟურნალისტებზე მუდმივი თავდასხმა, რა თქმა უნდა, ასუსტებს მედია გარემოს, რა თქმა უნდა, ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს დაბალი პოლიტიკური ცხოვრება, ჩვენ გვაქვს ძალიან დაბალი აღქმა დემოკრატიის და ამიტომაც ფიქრობთ, რომ ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი გამოხმაურება არის დაცვის ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია. ყოველ შემთხვევაში კოალიცია ცდილობს, რომ ესეთი გარანტიები შეუქმნას ჟურნალისტებს. ნათია, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ ყოველ შემთხვევაში. ნათია კაპანაძე, კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის კოორდინატორი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ.